Ჩვიდობის შენარჩუნება, სტაბილურობის უზრუნველყოფა, ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა საქართველოს მთავრობის პრიორიტეტების შესახებ პრემიერ-მინისტრმა აზერბაიჯანში ეკონომიკურ ფორუმზე ისაუბრა. Შეხვედრას ირაკლი ღარიბაშვილი ილჰამ ალიევის მიწვევით საპატიო სტუმრის სტატუსით ესწრება. Speakers forum-ი იგივე გაერო სპეციალური პროგრამა ცენტრალური აზიის ეკონომიკისათვის 25 წელი არსებობს. Ეს ფორმატი მთავრობის მეთაურმა აზერბაიჯანთან დაგეგმილ და უკვე არსებულ ერთობლივ პროექტებზე სასაუბროდაც გამოიყენა. Ქვეყნებს შორის ურთიერთობა განსაკუთრებით ინტენსიურია ბოლო დროს. Გასული წლის ოქტომბერში ალიევი თბილისში 7 წლიანი პაუზის შემდეგ ესტუმრა. Შემდეგი ვიზიტი იყო წელს ოქტომბერში, მანამდე კი აპრილში ბაქოში ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფებოდა ალიევის მიწვევით. Ახლანდელი ვიზიტის დეტალებს კი ნინი ჩუბინიძის რეპორტაჟში ნახავთ. Შუა დერეფნის განვითარება და საქართველოს მნიშვნელოვანი როლი აღმოსავლეთ-დასავლეთის დაკავშირების კონტექსტში საქართველოს მთავრობის მეთაური აზერბაიჯანში მიმდინარე ეკონომიკურ ფორუმზე საპატიო სტუმრის რანგში იმყოფება. მთავრობის მეთაურთა სამიტზე ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველო-აზერბაიჯანის მრავალსაუკუნოვან მეგობრულ ურთიერთობასა და საერთო პროექტებზე ისაუბრა. Ყურადღება გამახვილდა იმ მასშტაბურ პროექტებზე, რომელიც რამდენიმე წელიწადში უნდა განხორციელდეს, მათ შორის აეროპორტების განახლებაზე ანაკლის მაწყლოვან პორტსა და შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროენერგიის კაბელის პროექტზე. აზერბაიჯანი საქართველოსთვის ღირებული მეზობელი და სტრატეგიული პარტნიორია. Ჩვენ ვამაყობთ, რომ ჩვენ სერებს შორის მრავალსაუკუნოვან მეგობრობაზე დაფუძნებული ურთიერთობა უმაღლეს დონეზეა. ძვირფასო კოლეგებო, ამჟამინდელმა გეოპოლიტიკურმა კონტექსტმა გაზარდა ჩვენი რეგიონის, როგორც მნიშვნელოვანი სატრანზიტო და ლოგისტიკური ცენტრის როლი, რაც ხელს უწყობს ტრანსპორტისა და ლოგისტიკური კავშირების გაუმჯობესებას. აღმოსავლეთ-დასავლეთის მარშრუტზე ვაჭრობის დივერსიფიკაციისა და გაფართოების მზარდ მნიშვნელობის გათვალისწინებით, ეგრეთ წოდებული შუა დერეფანი ხდება ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი და არსებული მარშრუტების საინტერესო ალტერნატივა. შუა დერეფანი ევრაზიის კონტინენტზე პოზიციონირდება როგორც ტურისტებისა და ნახშირწყალბადების რესურსების მიწოდებისთვის შეიძლება ითქვას ყველაზე სწრაფი ეკონომიური და საიმედო არხი. ამიტომ აზერბაიჯანელ და ყაზახ კოლეგებთან ერთად ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ კორიდორში არსებული დაბრკოლებების აღმოსაფრველად და ყურადღებას ვამახვილებთ ინფრასტრუქტურის გამოჯობესებაზე, გამტარუნარიანობის გაზრდაზე, პროცედურების გამარტივებასა და ერთიანი სატარიფო სისტემის დანერგვაზე. Დაკავშირებადობის ხელშეწყობა ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. ჩვენს ქვეყანას აქვს ძალიან საინტერესო სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა და ასე მიმზიდველი ბიზნეს გარემო. საქართველო უკვე თამაშობს მნიშვნელოვან როლს აღმოსავლეთ-დასავლეთის დაკავშირებადობაში და მისი საერთო პოზიტიური ეკონომიკური, ბიზნეს და ინსტიტუციური პერსპექტივა შეესაბამება ჩვენს მიზანს, რომ უზრუნველყოს სტაბილურობა და კეთილდღეობა მთელს რეგიონში. ჩემი მთავრობა მნიშვნელოვან ინვესტიციებს ახორციელებს მასშტაბურ პროექტებში რეგიონულ ვაჭრობის ხელშეწყობის მიზნით. ბოლო წლებში ინვესტიციები განხორციელდა ქვეყნის საავტომობილო გზების, რკინიგზისა და აეროპორტების განახლებაში, ასევე ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტების შემუშავებაში. ჩვენ ახლა მუშაობთ ახალი პროექტის განხორციელებაზე, რომელიც არის ახალი პორტის მშენებლობა ანაკლიაში და საბოლოო ეტაპზე ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის სიმძლარი იქნება წლიური 100 მილიონი ტონა წელიწადში. ასევე ჩვენ ერთობლივად მუშაობთ შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროენერგიის კაბელის პროექტზე, რომელიც წამოვიწყეთ და რომელზეც ჩვენ გასულ წელს დეკემბერში ბუქარესტში მოვაწერეთ ხელი საქართველოს, აზერბაიჯანის, უნგრეთისა და რუმინეთის ლიდერებმა. ფიქრობთ, ეს პროექტი ძალიან საინტერესო იქნება არამხოლოდ ჩვენ რეგიონს, არამედ ევროპისთვისაც. საქართველოს პრემიერმა ეკონომიკურ სამიტზე სიტყვით გამოსვლისას კიდევ ერთ საყურადღებო პროექტზე, რკინიგზის მოდერნიზაციაზე ისაუბრა. აღნიშნა, რომ საქართველო რეგიონში მიწოდების ჯაჭვში მნიშვნელოვან როლს ასრულებს, რომელიც ნედლი ნავთობისა და ბუნებრივი აირის უწყვეტ და უსაფრთხო ტრანზიტს სამხრეთ კავკასიის გავლით უზრუნველყოფს. ღარიბაშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ჩვენი ქვეყნის მზაობა ცენტრალურ აზიასთან ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების კუთხით. ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს რკინიგზის თვითბრუნვა გაზრდილი არის 58%. 24 წლის ბოლოს რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტის დასრულების შემდეგ ჩვენი რკინიგზის გამტარუნარიანობა გაორმაგდება და გახდება 58 მილიონი ტონა წელიწადში.
ჩვენ ასევე აქტიურად მუშაობთ აზერბაიჯანთან ერთად ბაქო თბილისი ხარსის საორგანიზო ხაზის მშენებლობაზე, რომელიც 28 წელს დასრულდება. მთავრობა ასევე ახორციელებს სერიოზულ სოლიდურ კაპიტალ დაბანდებას აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალის პროექტში. ჩვენ ასევე მუშაობთ ახალი აეროპორტის განვითარებაზე, რომელსაც ექნება პოტენციალი გახდეს რეგიონული საავიაციო ტრანზიტული ცენტრი. ჩვენ მნიშვნელოვნად დაინტერესებული ვართ ცენტრალური აზიის რეგიონთან კიდევ უფრო მჭიდრო ურთიერთობის გარმავებით და არსებული პოტენციალის სრულად გამოყენებით. Მინდა აღნიშნო, რომ ბოლო წლების დინამიკა არის ძალიან პოზიტიური. ჯერ ვიტყოდი აზერბაიჯანთან სავაჭრო ბრუნვა გასულ წელს გაიზარდა 16%, წელს ათვეში ასევე 16% არის გაზრდილი სავაჭრო ბრუნვა და შეადგენა $1,230,000,000. ასევე ცენტრალური აზიის 5 ქვეყანასთან სავაჭრო ბრუნვა შარშან გაიზარდა 50%, ხოლო წელს 10 თვის მონაცემებით ცენტრალური აზიის ქვეყნებთან ეს მაჩვენებელი 150%-ით არის გაზრდილი და შეადგენა $1,400,000,000. სპეკას ეკონომიკურ ფორუმზე ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველოს ეკონომიკურ ზრდასა და ქვეყნის საინვესტიციო გარემოზე გაამახვილა ყურადღება. აღნიშნა, რომ საქართველო რეგიონში ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება აქვს ჩინეთთან და ევროკავშირთან. თურფასო კოლეგებო, ჩვენი მთავრობის მთავარ მიზანი არის მშვიდობის შენარჩუნება, სტაბილურობის უზრუნველყოფა და ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. იმის მიუხედავად, რომ რეგიონი და მსოფლიო გამოირჩევა არასტაბილურობით, უსაფრთხოების სფეროში არსებული გამოწვევების გამო, ჩვენ მთავრობამ ხსენებული მიზნების მიღწევა, ჩვენი პრაგმატული, გააზრებული საგარეო და სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად შეძლო. ბოლო წლებში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა გაიზარდა 10%-ით, 21 წელს და 22 წლებში 10%-ზე მეტი ჰქონდა ეკონომიკური ზრდა. ეს ტრენდი შენარჩუნებული არის წელსაც, 7%-იანი ზრდა გვაქვს მიმდინარე პერიოდში. ინფლაცია არის ძალიან დაბალი, 1%-ზე ნაკლები. მოსაუდნელი არის, რომ წლის ბოლოს ერთულ მოსახლეზე მთლიანი შიდაპროდუქტის მაჩვენებელი იქნება $8,000-ზე მეტი, რაც არის ბოლოს სამ წელიწადში გაურმაგება ამ პარამეტრის. მინდა ვთქვა, რომ 24 წელს ერთულ მოსახლეზე გადაანგარიშებით მშპ იქნება $8,500-ზე მეტი. გარდა ამისა, მინდა გაგიზიაროთ მონაცემები, რომ ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო რეზერვები მიმდინარე წლის ივლისში ისტორიულ მაქსიმუმს გაუტოლდა, ხოლო მუშევრობა და სიღარიბე ისტორიულ დაბალ ნიშნულზე დავიდა. ჩვენ ასევე აქტიურად ვაგრძელებთ ევროკავშირის ინტეგრაციას. ბოლო 10 წელიწადში ჩვენ მოვაწერეთ ხელი ასურების შეთანხმებას, თავისუფალ ვაჭრობას ევროპასთან, ამოქმედა თავისუფალი მიმოსვლის რეჟიმი, თავისუფალი უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროკავშირთან, შარშან მივიღეთ ევროპული პერსპექტივა და დეკემბერში ველოდებით კანდიდატის სტატუსს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ საქართველო, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით მზარდი პოტენციალის მქონე ქვეყანა, საიმედო და სტაბილური პარტნიორია. დღემდე ჩვენ ხელი მოვაწერეთ თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმებებს ევროკავშირთან, ჩინეთთან, გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა დსთ-ს ქვეყნებთან, დიდ ბრიტანეთთან, არაბეთის გაერთიანებულ საამიროებთან და თურქეთთან. და მთლიანობაში თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები საქართველოს ინვესტორებს აძლევს წვდომას 2,3 მილიარდიან მომხმარებელთა ბაზარზე. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მიმდინარე წლის ივლისში მე მქონდა ძალიან წარმატებული ვიზიტი ჩინეთში და ჩვენი ურთიერთობები გადავიყვანეთ ახალ დონეზე, სტრატეგიულ პარტნიორებს შეთანხმება გავაფორმეთ, რაც აძლევს ახალ შესაძლებლობებს არა მხოლოდ ჩვენს ქვეყნებს, არამედ მთლიანად რეგიონს. მინდა ასევე აღნიშნო, რეგიონში ვართ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჩინეთთან და ევროკავშირთან. თურფასო კოლეგებო, მე მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის საინტერესებული კიდევ უფრო მეტად გავაძლიერო ჩვენი პარტნიორობა, ჩვენი თანამშრომლობა აზერბაიჯანთან, ცენტრალური აზიის რეგიონთან.
Bakoshi mimdinare ekonomikur forums cels Azerbaijani maspinzelobs. Sorod maspinzeli kveqnis prezidentma Ilham Aliyevma gaxsna mtavrobis metaurta samiti, romelmats sitqit gamosulisas mshvidobis mnishnolobaze gaamakhvela quratqeba. Spekas forumze kveqnebs shoris ekonomikur kavshirebsa da urtiertanamshromolobaze isaubres sva kveqnis liderebmats. Ekonomikuri ganvitareba stabilurobis gareshe veri arsebebs. Dges msoplios svodasva regionshi omebi komplektebi da sisqliani shetekebebia gavrtselebuli. Chvens kveqnebshi ki mshvidobis stabilurobis მშვიდობიანი მართლობის, განვითარებისა და აღმშენებლობის პროცესიც წარმატებით მიმდინარეობს. Ეს არის ჩვენი სახელმწიფოებისა და ხალხების დიდი მიღწევა და წარმატება. ბოლო წლებში აზერბაიჯანმა მილიარდობით ამერიკული დოლარის ოდენობის ინვესტიცია ჩადო სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაში და ევრაზიის აღმოსავლეთ დასავლეთისა და ჩრდილოეთ სამხრეთის სატრანსპორტო დერეფნის ერთ-ერთ ლოგისტიკურ და სატრანსპორტო ცენტრად იქცა. Გარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის შედეგი გზას გაგვიკვალავს ჩვენი მრავალმხრივი თანამშრომლობის მიმართულებით, რომელიც ეფუძნება ღიაობას, ორმხრივ პატივისცემასა და ნდობას. გეოპოლიტიკური ფრაგმენტაციისა და უეცარი გლობალური ეკონომიკური ცვლილებების ფონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს სპეციალური პროგრამა. დღეს ყაზახეთის ბიუჯეტის 80% მდგრადი მიზნების მიღწევისკენ არის მიმართული. ჩვენი მთავრობის მთავარი პრიორიტეტია ხარისხიან განათლებასა და ჯანდაცვაზე უნივერსალური წვდომის უზრუნველყოფა. ვაძლიერებთ სოციალურად და უცვალო ჯგუფების მხარდაჭერას. ჩვენს ქვეყნებს აქვს დიდი შესაძლებლობა, რომ გააფართოვონ ვაჭრობა და ორმხრივად მომგებიანი თანამშრომლობა. Am წუთას ევროპა არაერთი გამოწვევის წინაშეა, როგორიცაა ომი, მიგრაციული კრიზისი, პანდემიის შედეგები, ენერგოკრიზისი და დაძაბულობა ახლო აღმოსავლეთში. ყოველივე ამან გვანახა, რომ ჩვენ უნდა მზად ვიყოთ ისეთი გადაწყვეტილების მოძიებისთვის, რომლებიც სამომავლო კრიზისების შემთხვევაში ჩვენს პროგრესს არ შეაფერხებს. მსოფლიოში შექმნილი ვითარების ფონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სხვადასხვა პლატფორმის მეშვეობით სახელმწიფოთა შორის თანამშრომლობა. ისეთი ინიციატივები, როგორიც არის სპეკა, უზრუნველყოფს კავშირს დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის. უნგრეთი მეგობრულ მოძმე ურთიერთობას აშენებს აზერბაიჯანთან და ცენტრალური აზიის სახელმწიფოებთან. Gairo specialuri programis Centraluri Aziis ekonomikistvis 25 saiubileo ekonomikur forums cels Azerbaijanma umaspinzla. Ghonisiebis parklebshi gamartul mtavrobis metaurta summits. Sakartvelos premier-ministri Irakli Gharibashvili Ilham Aliyevis mitsvebit sapatio stumris statusit daestro. Bakoshi vizitsa da forums premier-ministri socialu kselshi gamoekhmaura Irakli Gharibashvili tsers rom sapatio stumris rangshi gamovida სიტყვით გაერთიანებული ერების მიერ ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის შემუშავებული პროგრამის სამიზე, რომელშიც რეგიონის სახელმწიფოთა მეთაურები მონაწილეობდნენ. პრემიერი აღნიშნავს, რომ ეს პლატფორმა მნიშვნელოვანია ცენტრალური აზიის ქვეყნებში დარგთაშორისი თანამშრომლობისთვის და ბოლოს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველო ერთგულია მშვიდობის, ურთიერთკავშირებისა და ვაჭრობის ხელშეწყობის მიზნით ამ პროგრამის მონაწილე ქვეყნებთან ერთად აქტიური ჩართულობის იდეისადმი.